E clar, mese, ce mi hello bidan. Cortul și Damir. Hai, hai, televizor ai. Ința filmă Damir ca ro muzicosia ro. Cortul ia odată tramohol odă. Mi utkhari tramohol rat va tramohol. Khoda, mi utkhari is meore tsvori, mi utkhari meklar, klarnetzevin tsukravs, isa chveneburia da. Temurjano, magas to chartma uqvarsto da magis imedi ara mako da gekhvetebi tramodi ra. Gargi mi utkhari tramohol. Tsavedit. Tsavedit, tsaviqonet erti klavishniki. Me es ჩემი ბიძაშვილი და ეს კიდე მეორე კლარნეტისტი, ორი ვარ კლარნეტისტი კორტილში. დაიწყო კორტილი ყველაფერი ხუთიანზე მიდის ყველაფერი და უცებ დასწყო წვიმა, რა წვიმა, მიცი, ეგეთი წვიმა რომ ცხოვრებაში არ მინახი. აი თითქოს მაგალითად ვიღაცა ვედრიდან წყალი გადმოვარდა. გაიბერა ეს პალატკები ხალხი როგორ აზის, იცი ფეხები აი ეს ერთ მაღლაშვერილი ტლაპუში დაბრასო ტლაპუა. ხო და სადაც ჩვენავზი ვართ ესე პალატკაზე მუცელი გაიკეთა და აი ნემსი რომ იარტყა პალატკას შათოლე რომ ოთხივე კაცი კუდრები ვართ რომ ჩამო ამიტომ დენებში ვიზი ვართ სოშნურებში ვართ ხო მოხსენი ახლა ეს დინამიკი ამ შუა წვიმაში მოხსენი და მივარ მეინებ მანქანაში და ოჯახის უფროსი მომდევს რომ სადმე გაქვს ეგ დინამიკი მეთქი უნდა გავაშრო რა უნდა გავაშრო დინამიკის გაშვი წვიმაში ჩავალაგე ეს თუ ყველაფერი და ჩავჯექით ახლა ეს სამი კაცი და მოვიხედე და ეს ჩემი ბიძაშვილი არ არის მედოლე. ხო. შევიხედე პალატკაში და სადაც ჩვენავს ვართ მარტო ზის დოლითა ეს. რა გინდა მე უთხარი აქა მე ჩვენ მივდივართ. Ну იტოქში გამოვათრია წამოვედით. წამოვედით ნუ ჩორნიგზებით ვიარეთ შუა ქორტილიდან გამოვიპარეთ მეთქი რომ არ დაგხოცო. ხო ეგ არის რა გამოვიპარეთ და მოვედით სახში იმღამემ კარგად ჩაიარა ჩეულები მაგრამ ეს გზაში მაგინებს რომ ეხლა ამის აღებული საქმეა ქორწილია და მე რას მიზამენო რა გავაკეთო მე უთხარი ფეხებსაც ვერავინ ვერ მოგჭო ქათე და დილა და თურმე ოჯახის უფროსი ურეკავს ამას ხო ეს ტელეფონს არიღებს და იმ წუთში გადმორეკა ჩემთან რომ ჩამოდიო ის ოჯახის უფროსი მირეკავსო და როგორც გინდა პასუხი გეეციო მე მეუბნება რომ შენი ბრალი იყო რომ გამოვიპარეთო ჩავედი ჩავედეს გორზარია აუწია ხმას გისმენ ბატონო ბადრიო ესე უბნება იმას ოჯახის უფროს ბატონო ბადრი კი არა თქვენი დედა მომატოდა ტელეფონი და მე მეუბნება აი ახლა დაგიდა რაც კიდე ის უთხარიო და მომატოდა ტელეფონი მე უთხარი შენი დედასა შენი ქორწილისაც და ტელეფონი გავთიშე გაიგე გავთიშე ტელეფონი გადის ორი თვე და ერთი მუსიკოსია ჯანიკო ქვია. ხო და მოვიდა ჩემთან და მეუბნება რომ თეთრ წყაროშიო, ხორჭილიაო. თეთრ წყაროში ხორჭილიაო და წამოხვალო? თუ მეთქი რა თوار წამოვალ? ვის თან ეღავ თეთრ წყაროში? მე წავედი თამ თეთრ წყაროში ხორჭილში. წავედი თამ თეთრ წყაროში ხორჭილი. აბა მე რა ვიცოდი თუ ეს კაცი იქ იქნებოდა ვის ხორჭილში? ბადრი, პატივცემული ბადრი. შევედი თუ არა და დამინახა თუ არა ამ კაცმა არ ტყობა ნათესავი იყო ვიღა ბიჭო დამინახა და კაცი მოდის ჩემსკენ რა გაბრაზებული და მეთქი არ დამარტყას არაფერი და მზათა ვარ მეთქი თუ რაღაცა მეთქი მაგის დედაც ვატირე და მოვიდა ახლო და ბიჭო არ აქვს ხვენია თო მაგის დედა ვატირეო რა არის მეთქი მე უთხარ თან ეს მეც ვითომ შეტევით რა გინდა მე უთხარ ჩემთან ვითომ შეტევი ბიჭო ქორწილიდან გაიპარეთ და დედის გინე მე მეუბნება გაიგე და მე უთხარი მე მეთქი რატო მეუბნები მეთქი მარტო და კლარნეცხო შენ უკრამდიო მე უთხარი მეორე რო იყო ის მეთქი კლარნეცზე მაშინ იმას გედეთ სადაც დავიჭერ დედას ოი მას დავაბრალე ეს კიდე გეტყვი რა კი ბატონო მე და ერთი ჩემი ისე ქორწილის ამბავი იქნება 100%-იანი ეგელაც ქორწილს არ გაყვაცი მე და ჩემი აი რო იყვიან ჩემი ძმა იყო ცხონებული დღეს ცოცხალი აღარ არის და ქორწილში ვართ ერთად სოფელი კუმისი ქორწილი ხო და სოფელი კუმისი კუმისი ვართ ქორწილში და სათაურებიც რო აკეთე ძველი დროა რა ძველი დრო პალატკები კაჭიმული ყოხტა რამე აკეთი კი ყველაფერი და შუა ქორწილია და ამ ცხონებულმა მეთქა რომ თემურო ტუალეტში გავალ ცოტახანიო და მოვალ ეხლავიო. მეთქი არ აქვს ცხენი ანუ და რაზია ბაზარი მიდი მე უთხე. წავიდა ტუალეტში და ცოტა ჟინჟღლავდა რა. წავიდა ტუალეტში და ნუ ეთყობა რა ვიცი იქ ტუალეტთან დიდი რიგი იყო ვერ შევიდა კაროჩე და იფიქრა რომ იქ მე მიყარ ვარატასთანო რა ცხონებულმა.
მივიდა ვარატასთან და იქიდან კაცი ეძახი შარვალ ჩაჩაჩული, ახლა არ მოხვიდე დენია. ხო და ამან ეს თავის ამბავი გააკეთა და მოვიდა და ეს მომიყვა მე. ხო და გადის ბიჭო 15 წუთი და მედოლე ეუნება, ნუ და წეღან ტუალეტში რო იყავიო. ეს მედოლე ჩვენ დოლე ვინც უკრავს რო. სად იყავიო წეღან ტუალეტში რო იყავიო. ტუალეტში არ წახვიდეო. აბანუ მე უკვე მომიყვა მან ყველაფერი და მე მითხრა რომ იგივე ვარიანტი უნდა გაჩვენო ეხლა და ისა ცოტახანიო და აი ეს ეულებო რომ სად იყავიო და იქ ორიგია იქ არ წახვიდე აგი ვარატასთან მიდიო და იქ მოისაქმევო გავიდა 15 წუთი მედოლი არ აჩანს მე მითხრა ეხლა წამო რა გაჩვენო მივედით და მივედით შვიდი კაცი ჩარვალ ჩაჩაჩულია და ძინა ყრიანა ის არ მოგვიდა თახლო იუ კანდი დოჯაგის უბრალოდ უთხარი პალატკაში გამორდე ცოტახანი დენიას ხალხი რო აყრიბო და აი რა წამოიყვანე ძუბები ეს დოლი არ დაუკურია ზუნად გა რო მოგტარიყო რო მოგააკეთე არა არაფერი არ მოუვიდა არა ხო იუ რა ვიცი ხლა არ ვიცი და დიდი მადლობა